Prezidentis mier Constituției Darguaze sa Constituție sa samartlo sam octombers 12 saatze imșelebs arsebiti ganxluaze piri mosmenit konstitucioulits adginebis avtorta da sakartvelos prezidentis monatsileobit gaimarteba. Sa Constituție sa samartlom Constituției 52 muhlis pirveli punktis akve punktis darguba unda daadginos. Saubaria Salome Zurabishvilis mier mtavrobis tanxmobis gareshe sazvargaret samushao vizitebis ganxortselebaze. Sopo Beridze gaguatsnob shepasebebs. Natia, ცოტა ხნის წინ ისაუბრა ჟურნალისტებთან კონსტიტუციური წარდგინების ერთ-ერთმა ავტორმა მიხელ სარჯოლაძემ, რომელიც ამბობს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით თავად სასამართლოს ბევრი ალტერნატივა არ აქვს, რადგან სახეზე არის მისი განცხადებით პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დარღვევა, რომლის უარყოფაც, როგორც მიხელ სარჯოლაძე ამბობს, პრეზიდენტის განაც საზოგადოებას არ მოუსმენია, სალომე ზურაბიშვილმა მხოლოდ კონსტიტუციის დარღვევის მოტივებზე ისაუბრა, თუმცა მართველი გუნდი ამბობს, რომ ამ მოტივებშიც პრეზიდენტი იყო საკმაოდ სუსტი. Აქ ბევრი ალტერნატივა მოსალოდნელი გადაწყვეტილებისა შინაარსის გათვალისწინებით არც არსებობს. Ეს იმპონზე, როდესაც პრაქტიკულად უდავოა, რომ პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციური ნორმების დარღვევას ადგილი აქვს. პრეზიდენტმა პრაქტიკულად მისი განცხადებით ეს გარემოება დაადასტურა, როდესაც მან არ უარყო ეს ფაქტი პირველ განცხადებაში, რომელსაც შეაფასა იმპიჩმენტის პროცედურების დაწყება და აღნიშნა მხოლოდ, რომ ისაუბრა სხვა იმ მოტივაციის შესახებ, რა მოტივაციითაც მიიღო მან გადაწყვეტილება კონსტიტუციური ნორმების უგულებელყოფის შესახებ. მიუხედავად ამ წარმოდგენილი მოტივაციისა, ყველას კარგად ესმის, რომ კონსტიტუციური ნორმების დარღვევას ბუნებრივია არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება გამართლება ჰქონდეს. მნიშვნელოვანი არის, რომ პრეზიდენტის უპასუხისმგებლო ქმედებებს მოჰყვეს სამართლებრივი შეფასება და თავისი შინაარსით ადვილი გამოსაცნობია რა იქნება საკონსტიტუციო სამართლოს ვერდიქტი. Რაც შეეხება პოლიტიკურ შეფასებებს, მე ფიქრობ, თვითონ ილუსტრირებს საქართველოს პრეზიდენტის საკუთარი ქმედებების პოლიტიკურ შეფასებაზე, განსაკუთრებით თუ დაუკვირდებით მის ვორდინგს, არათანმიმდევრ პოზიციებს, რითაც უკვე შეიძლება ითქვას, რომ არამხოლოდ საქართველოს კონსტიტუციას, კანონმდებლობას და სახელმწიფოს, არამედ თვითონ აყენებს ზიანს პრეზიდენტის ინსტიტუციასაც კი. Ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ პრეზიდენტის იმპიჩმენტის პროცედურა ანტიდასავლური კამპანიის ნაწილია. Დღეს ოპოზიცია საუბრობდა სასამართლოს მოსალოდნელი გადაწყვეტილების თაობაზეც და ხელისუფლების ოპონენტთა ერთი ნაწილი ამბობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ საკონსტიტუციო სასამართლო პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დარღვევას დაადგენს, ასეთ შემთხვევაში ასეთი სასამართლო ამორალური იქნება. Ეს დამაზიანებელია მთლიანად ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესში, იმიტომ რომ მესიჯი გამოდის ესეთნაირი, რომ ხელისუფლებამ იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყო პრეზიდენტის წინააღმდეგ, იმიტომ რომ პრეზიდენტი რასაც აკეთებს, ეს ემსახურება ევროინტეგრაციის, ასე ვთქვათ, მიზანს. Ამიტომ მთლიანად ეს პროცესი არის მიუღებელი. ხო, უშუალოდ საკონსტიტუციო სასამართლო რას იზამს? Მე სამწუხაროდ მოლოდინი იმისა, რომ საკონსტიტუციო სასამართლო იმოქმედებს, არ იმოქმედებს უბრალოდ ოცნების პარტიული ინტერესებიდან გამომდინარე, სამწუხაროდ ესეთი მოლოდინი არ მაქვს. ფაქტობრივად ის ყავთ დაპატიმრებული საქართველოში. ციხეში ყავთ მოქცეული, ვინაიდან მისი ნებისმიერი გასვლა ხელისუფლების მიერ აღიქმება მათის პოლიტიკურად დამაზიანება. თუ ამ ფაქტორს საკონსტიტუციო სასამართლო არ გაითვალისწინებს, მაშინ ეს სასამართლო იქნება ამორალური. Საქართველოს პრეზიდენტი დღეს ესტონეთში იმყოფება, მას ასევე ჩანიშნული აქვს შეხვედრები ლატვიისა და ლიეტუვის პრეზიდენტებთან, რაც შეხება უშუალოდ საკონსტიტუციო წარდგინებას. იცით, რომ ეს წარდგინება არის დაკავშირებული იმ საერთაშორისო ვიზიტებთან, რომელიც პრეზიდენტმა მთავრობის ნებართვის გარეშე განახორციელა და უკვე ცნობილი არის თარიღი 3 ოქტომბერს 12 საათზე არსებითი განხილვა შედგება წარდგინების ავტორთა და საქართველოს პრეზიდენტის მონაწილეობით. Ეს სოფო ბერიძე იყო.